Ახალი სამზე ბრუნდება პირდაპირ ეთერში ზუგდიდის მედიაპა მუნიციპალიტეტის სოფელ ორულუში წუხელმომხდარ ინციდენტს ქართული ოცნების ზუგდიდის შტაბი გამოეხმაურა. Штабис ხელმძღვანელმა მერაბ ქარაიამ დღეს გამართულ ბრიფინგზე აღნიშნა, რომ საპატრულო პოლიციის თანამშრომელი, რომელიც უხელ ქართული ოცნების კოორდინატორს იარაღის მუქარით პარტიიდან წამოსვლას აიძულებდა, დაკავებული თანამდებობიდან უნდა გათავისუფლდეს. ინციდენტი ზუგდიდის მუნიციპალიტეტის სოფელ ორულში უხელ მოხდა კოალიციის ადგილობრივ კოორდინატორს ემზარ ცავას სახლში არაფხიზელ მდგომარეობაში მყოფი ზუგდიდის საპატრულო პოლიციის თანამშრომელი ირაკლი ცავა შეუვარდა და იარაღის მუქარით ქართული ოცნების დატოვება მოსთხოვა. ემზარ ცავა მომხდართან დაკავშირებით სამართალდამცავ ორგანოებს გამოძიებისთვის Sokal bir merta. O da iyarahi dadı magidaz edap. Gido ime orez. Moşor diye ham. Oli bir bol mazra olmaz. Yani bir otan. Ve bolos magidaz edap. Aslında. Havda gira agenim starşı. Ras helzi. Nakhals kalafız tekhavda. Vez avzda. Mep gavut bir var. Sakutari sakhidan. Yaravi şişiden gaman dinar. Çen mi martavt. Zalovan uçgı bepşi. ხოხთა მომშავე ადამიანებს, რომელთა შორის არიან ასევე კეთილსინისერი ადამიანებიც და მათ შევახსენებთ, რომ ხელი ძალოვანი სტრუქტურები და პოლიცია უნდა ემსახურებოდეს უპირველეს ყოვლისა თავის ხალხს. ადამიანები, რომლებიც პოლიტიკური წამსის გამო მზადარიან ოჯახებზე განახორციელონ ასეთი თავდასხმა, ფიქრობ, რომ საშიშნე არიან საზოგადოებისათვის და ისინი არ უნდა იყვნენ პოლიციის რიგებში.